ადიგენის მუნიციპალიტეტში დღეს კიდევ ერთი საკრებულოს სხდომა გაიმართა. დეპუტატებმა დღის ეს რიგით გათვალისწინებული 11 საკითხი განიხილეს. სესია 3 საათი მიმდინარეობდა, რომლის განმავლობაშიც ყველაზე დიდი ხმაური საკრებულოს ყოფილი თავმჯდომარის ლევან ლობჯანიძის განცხადებას მოყვა. ლობჯანიძე მიიჩნევს, რომ ფრაქცია ქართული ოცნება არაკანონიერად არის ჩამოყალიბებული და იგი ახალი წევრებით უნდა დაკომპლექტდეს, თუმცა საკრებულო მისი მოთხოვნა არ დააკმაყოფილა და ლობჯანიძე ახლა უკვე კიდევ ერთი სარჩელის შეტანას აპირებს ამასთან დაკავშირებით სასამართლოში. კანონი ითხოვს, რომ კეჭი უნდა ეყარა საკრებულოს ამ საკითხთან დაკავშირებით. Თუ უყრიდა კენს და ჩავარდებოდა ეს საკითხი, ისე იგი ჩავარდებოდა საკითხი, ესე გასაგები იყო ჩემთვის, მე ავიღებდი და უჩივლებდი იმას, მაგრამ კენჭი არ ეყარა. კენჭი თუ არ ეყარა, ესე იგი და მე უარი არ მეთქვა, ესე იგი ეს ფრაქცია უკვე ჩამოყალიბებოდა, ჩემი აზრით უნდა ითვლებოდეს. მეორე ანალოგიური ფრაქცია ფაქტიურად ვეღარ შეიქმნება, მაგრამ თვითონ ლობჟანიძესაც ეს ცნობად გამოიტანა და იმ მუხლებს რომ ამბობდა ბატონი ლობჟანიძე, რომ ეს მუხლი აი 21-ე მუხლი თუ რომელიღაც მუხს კონკრეტულად აღარ მახსოვს მიყვებოდა, მას იმ მუხლშიც იმ მუხლის საფუძველზეც ვერ განიხილებდა კომისია, რამე თუ საბუთები დოკუმენტაცია არ ქონდა წარმოდგენილი სრულყოფილად შესაბამის კომისიაში. დავიწყეთ ტენდენცია, ხო? ცოტა დეტალების შესახებ ჩვენ 21 საათს და 30 წუთზე კი ამბობთ.